საკრებულოს ყოფილმა წევრმა ზურაბ ნეფარიძემ, რომელსაც ქთამის აღებას ედავებიან პენიტენციურ დაწესებულებაში, თვითმკვლელობასა და განცხადება ამის შესახებ ბრალდებულის ადვოკატი აკეთებს. ედიშერ ქარჩავას განცხადებით ფაქტზე გამოძება დაიწყო და ნეფარიძესთან ახლა ფსიქოლოგები მუშაობენ. სასამართლოს ხდომაზე, რომელიც ნეფარიძის ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ციხეში გაიმართა, ბრალდებულმა საგამოძიებო უწყება პირადი ცხოვრების სამსახველი კადრების გავრცელების მუქარი ჩანტაში დაადანაშაულა. მედიასთან ბრალდებაზე ნეფარიძის შვილმაც ისაუბრა, მამის წინააღმდეგ ჩვენების მიცემის მიზეზად მან სწორედ ეს მუქარა დაასახელა. სასამართლოს ხდომაზე ბრალდებულმა დღეს საქმის პროკურორის აცილებაც ითხოვა, რაც მოსამართლემ არ დააკმაყოფილა. ყოფილი დეპუტატისა და მისი შვილის განცხადებაზე მთავარი პროკურატურის გენერალურმა ინსპექციამ შემოწმება დაიწყო. გაჟღერებულ ბრალდებას თავად საქმის პროკურორი სიცრუეს უწოდებს და მზადყოფნას გამოთქვავს გამოძიების შეკითხვებს უპასუხოს. Чем да он не бурат, хели мовать рейсет рамис, рамас там переспирам, мама чем зе. И китан гамдера, мы арм сурда, эс и с видео бирац, раз мы не обнебоднен, а ну аканд гаур целебул, он рагаться да. И китан гамдера, мы минут да, мама чем из репутации с шенарчу неба. Да, вот ходи гаву гаме кетеби на Израиль смотрят. Да, фиксирда и суицидис пакти сакме агидра, гада экзам на прокуратураши, чаджу да и специалур программаши да и сам бутсро мас арунда си цоцкле ме адрес роде са шеве диманд кваро ист тавис тавзра да ушеве да рагаца. Сискли самартли сакме шарсе боб, са самартлос мир гатсему ли ганчине би сапудзуел земо поебули парули аудио да видео чанат ереби садат. Ца сахадап ирда пичанс. Როგორი ღებს და როგორ ძალავს ქთამს ბიუროს თანამშრომლებს ზურაბ ნეფარიძე უშუალოდ. ეს არის დაცვის ხარის და უშუალოდ ბრალდებულის და ადვოკატის მოფიქრებული გარკვეული არ ვიცი სტრატეგია, რომელიც ემსახურება საზოგადოების შეცდომაში შეყვანას,